საქართველოს ერთდღიანი ოფიციალური ვიზიტით აზერბაიჯანის პრეზიდენტი ეწვია. ილჰამ ალიევი მეუღლესთან ერთად ბათუმში დილით ჩავიდა. ბათუმში საქართველოსა და აზერბაიჯანის პრეზიდენტების პირისპირ შეხვედრა მიმდინარეობს. მოგვიანებით დადგმილია შეხვედრა გაფართოვებულ დელეგაციასთან. ამის შემდეგაც მიხეილ სააკაშვილისა და ილჰამ ალიევის ერთობლივი პრესკონფერენცია ჩატარდება. ვიზიტის ოფიციალური ნაწილის შემდეგ აზერბაიჯანის პრეზიდენტი ბათუმს დაათვალიერებს. მოგვიანებით კი სამშობლოში გაემგზავრება. Сейчас начали строить 60-этажный дальше корпус там и причём დავით ბაქრაძე ხვალ შვეიცარიაში გაემგზავრება, სადაც პარლამენტის თავმჯდომარეების მესამე მსოფლიო კონფერენციას დაესწრება. ჟენევაში მასთან ერთად მიემგზავრებიან დეპუტატები გიორგი მელაძე, ხათუნა გოგორიშვილი, ლევან ვეფხვაძე და დავით ბეჟუაშვილი. სამდღიან კონფერენციას გაეროს გენერალური მდივანი პან კი მუნი გახსნის. კონფერენცია 5 წელიწადში ერთხელ იმართება. საქართველო კი ამ კონფერენციაში მეორედ მონაწილეობს. ვიზიტისას საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ორ მხრივ შეხვედრებს გამართავს შვეიცარიის პარლამენტის ეროვნული საბჭოს თავმჯდომარე პასკალ ბრუდერვერ ვიუსთან და ბელორუსის წარმომადგენლობითი პალატის თავმჯდომარე ვლადიმერ ანდრეიჩენკოსთან. ავარიული დაშვება განახორციელა ედუარდ კოკოიტის თვითმფრინავმა ჰელსინკში. რუსული სააგენტო რია ნოვოსტის ინფორმაციით, ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთის პრეზიდენტის თვითმფრინავის ავარიული დაშვების მიზეზი უცნობია, თუმცა ზოგიერთი წყაროს ცნობით თვითმფრინავს ტექნიკური პრობლემები ჰქონდა. კოკოიტი ნიკარაგუაში ლათინო ამერიკული ტურნეს ფარგლებში მიფრინავდა. ეს მისი პირველი ოფიციალური ვიზიტია ნიკარაგუაში, სადაც მას შეხვედრა პრეზიდენტთან აქვს დაგეგმილი. ნიკარაგუას შემდეგ კოკოიტი ვენესუელას ეწვევა. ნიკარაგუაში 17 ივლისს ასევე უნდა ჩასულიყო აფხაზეთის ფაქტო პრეზიდენტი სერგეი ბაღაბში, თუმცა მისი თვითმფრინავი კუბაში შეჩერდა. Добрый день, дорогие друзья. საქართველო მოსკოვის მინსკის პროპაგანდისტულ ომში ჩაება. ამ ფრაზებით იწყება სტატია, რომელიც გერმანულმა გამოცემამ ფრანკფურტერ რანდშაუნ დაბეჭდა. ჟურნალისტი შტეფან შოლი რამდენივე დღის წინ ბელორუსის სახელმწიფო ტელევიზიის ეთერში მიხეილ სააკაშვილის ინტერვიუს ეხმაურება. სააკაშვილი მისი ბელორუსელ კოლეგა ალექსანდრე ლუკაშენკოს რუსული ტელევიზიების თავდასხმის განიცავდა. სამივე ქვეყანაში ბევრი დამკვირვებელი დაოცებული დარჩა იმით, რომ სააკაშვილი ლუკაშენკოსთან ერთობლივ ფრონტს ქმნის. საქართველო დასავლეთის საბაზო ეკონომიკის სამაგალი თომოსავლია. მაშინ როდესაც ბელორუსია ჩრდილოეთ კორეასთან ერთად უკანასკნელი გეგმიური მეურნეობა, ბევრი ექსპერტის აზრით სააკაშვილის კრემლის მოსისხლე მტრის ასეთი პოზიცია იმითაც აიხსნება, რომ ბელორუსიამ რუსეთის სერიოზული ზეწოლის მიუხედავად არ აღიარა საქართველოს აჯანყებული რეგიონების, სამხრეთ ოსეთის და აფხაზეთის სუვერენიტეტი. ოფიციალურად ბელორუსი რუსეთის ყველაზე ახლო მოკავშირედ ითვლება, მაგრამ მას შემდეგ რაც რუსეთმა მოძმე ხალხს ნავთობსა და გაზზე მსოფლიო ბაზარზე არსებული ფასები დაუწესა, ურთიერთობა კვლავ ცივირჩება. ფრანკფურტერ რანდშაუ სტატიას ფორინ პრესში საკუთარ ბლოგზე აქვეყნებს. ივლისში თავის ევროპული ტურის დასასრულს საქართველოში ხანმოკლე ვიზიტისას ამერიკის სახელმწიფო მდივანი ჰილარი კლინტონი შეეცადა დაემშვიდებინა ქართველთან ერთობები და დაერწმუნებინა პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი, რომ მისი ქვეყანა კვლავინდებურად ამერიკის პრიორიტეტთა ნუსხის სათავეშია, წერს ჟურნალისტი სამანტა შიცი საკუთარ წერილში, რომელსაც ფორინ პრესში აქვეყნებს. წერილში სათაურით საქართველო ამერიკისთვის პირველ ადგილზე აღარ არის, ჟურნალისტი ასევე წერს. გეოპოლიტიკურ ლანდშაფტში მომხდარი ცვლილებები, რომლებიც რუსეთთან ურთიერთობათა გადატვირთვის ამერიკული პოლიტიკის გამო მოხდა და ქართველთა მცდელობები დაიბრუნონ რუსეთთან ომისა და ეკონომიკური კრიზისის გამო დაკარგული ინვესტორები, იმის ნიშანია, რომ ქვეყნის როგორც რეფორმების ბასტიონისა და ზრდის ვარსკვლავი, ისე აღარ ანათებს, როგორც ეს 2003 წლის ვარდების რევოლუციის დიდებული დღეების შემდეგ იყო. ნათქვამია სტატიაში. ფინანსთა სამინისტრომ ტელეკომპანია პირველ კავკასიურ 7 მილიონი ლარი გამოუღო. თანხას მთავრობის სარეზერვო ფონდი გასცემს და ის არხის ფუნქცირებისათვის საჭირო ხარჯების დაფინანსებას მოხმარდება. ამ ინფორმაციას ავრცელებს ჟურნალი ლიბერალის რედაქტორი შორინა შავერდაშვილი, რომელიც ასევე საზოგადოებრივი მაუწყებლის ბორდის წევრია. სწორედ ამ სხდომაზე დია ჭანტურიასგან პირველად მოვისმინეთ იმის შესახებ, რომ ეუტელსატთან საფრანგეთში წაგებული სასამართლო პროცესის მიუხედავად პირველი კავკასიური აგრძელებდა მაუწყებლობას. ასევე გავიგეთ, რომ
რომ ის მთლიანად გადადიოდა კერძო კომპანია K1-ის მართვაში, რომლის თანაფლობელიც გამოცდილი ბრიტანელი ჟურნალისტი და ტრენერი, ქართულის კარგი მცოდნე რობერტ პარსონსია. ბორდის წევრი ასევე ამბობს, რომ ეს პირველი პრეცედენტია საზოგადოებრივი მაუწყებლის ისტორიაში, როცა არ მხოლოდ ერთი კონკრეტული გადაცემა გადის გარეწარმოებაში თუ მართვაში, არამედ მთელი არხი. და აქვე თავად საზოგადოებრივი მაუწყებლის ბორდის წევრს უჩნდება კითხვები სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული ტელეკომპანიის, კერძო კომპანიის მართვაში გადაცემის თაობაზე. შორინა შავერდაშვილი ლიბერალის ბლოგზე წერს, რომ ამ სიახლემ ტრადიციულად საბჭოს მხოლოდ რამდენიმე წევრში აღძრა კითხვები. ყაზახეთში ეუთო სამიტი გაიმართა, სადაც გაერთიანებული ერების ორგანიზაციის 51 წევრი ქვეყნის მინისტრებმა მიიღეს მონაწილეობა. მთავარი თემა ყირგიზეთში ბოლო დროს განვითარებული მოვლენები იყო. მაღალი რანგის დიპლომატები ყირგიზეთის დახმარებაზე შეთანხმდნენ. ყაზახეთმა ეუთო სამიტს უმასპინძლა, რომელშიც ორგანიზაციის 56 წევრ სახელმწიფოს მინისტრებმა მიიღეს მონაწილეობა. Самитის მთავარი თემა ყირგიზეთში ბოლო დროს განვითარებული მოვლენები იყო. მაღალი რანგის დიპლომატები ყირგიზეთის დახმარებაზე შეთანხმდნენ. მიუხედავად იმისა, რომ ყირგიზებსა და უზბეკებს შორის ეთნიკური დაპირისპირების შემდეგ სიტუაცია შედარებით დაწყნარდა, ვითარება მაინც დაძაბულია. ყირგიზეთში სტაბილურობა ყოველ წამს შეიძლება დაირღვას, მით უმეტეს ახლა, როცა ქვეყნის ისტორიაში ძალიან საპასუხისგებლო ერა დაიწყო. ეს არ უნდა მოხდეს. ყირგიზელი ხალხი უნდა დაფიქრდეს საკუთარი ქვეყნის პერსპექტივებზე. ეუთომ განაცხადა, რომ მზად არის ყირგიზეთში 50 პოლიციის მრჩეველი გაგზავნოს. კრიტიკოსების აზრით, სიტუაციის დასარეგულირებლად ეს საკმარისი არ არის, მაგრამ თავად ორგანიზაციის წევრები მიიჩნევენ, რომ ეს წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება. ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ურთიერთთანამშრომლობა, დადგა დრო, რომ კონკრეტული ნაბიჯები გადავდგათ. ერგიზეთის მოვლენებს ამერიკის შეერთებული შტატები დიდი ინტერესით აკვირდება, რადგანაც ამერიკის შეერთებულ შტატებს ქვეყანაში საჰაერო ბაზა აქვს, საიდანაც ავღანეთში ტრანზიტს ახორციელებს. ამასთანავე რუსეთსაც აქვს ყირგიზეთში სამხედრო ბაზა. სამიტის მასპინძელმა ყაზახეთმა განაცხადა, რომ ყირგიზეთს 10 მილიონი დოლარით დაეხმარება. სამიტის შემდეგ განცხადება რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმაც გააკეთა. რუსეთმა და სხვა ქვეყნებმა, მათ შორის უკრაინამ, ბელორუსიამ, შვეიცარიამ, ავსტრიამ და კიდევ რამდენიმე ქვეყანამ კონკრეტული წინადადებები წარმოადგინეს, რომ არსებული უსაფრთხოების ომები გაძლიერდეს. ევროკავშირის საგარეო საქმეთა უმაღლესმა წარმომადგენელმა კეტრინ ეშტონმა ღაზას საზღვრის გახსნასთან დაკავშირებით განცხადება გააკეთა. ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი ღაზას საზღვრის გახსნას მძიმე ეკონომიკური ვითარების გამოსწორების უმთავრეს პირობად მიიჩნევს. კეტრინ ეშტონმა ამის შესახებ განცხადება რამალაში გამართულ პრესკონფერენციაზე პალესტინის პრემიერ-მინისტრ სალამ ფაიათთან შეხვედრის შემდეგ გააკეთა. ეშტონმა ისრაელსა და პალესტინას მშვიდობიანი მოლაპარაკებების განახლებისკენ მოუწოდა. დღეს კეტრინ ეშტონი ღაზა სექტორსაც ეწვევა, სადაც ევროკავშირის საგარეო კომისარი სამწლიანი ბლოკადის შემდეგ ღაზაში მცხოვრები მოსახლეობის პრობლემებს გაიცნობა. ევროკავშირის საგარეო კომისარს მიაჩნია, რომ ისრაელმა ამ მიმართულებით დამატებითი ნაბიჯები უნდა გადადგას. და სტიქია ჩინეთში გადაუღებელი წვიმების გამო ისევ წყალდიდობაა. სამხრეთ-დასავლეთ პროვინციიდან 12,000 ადამიანია ევაკუირებული. სტიქის შედეგად 100,000-მდე საცხოვრებელი შენობა დაზიანდა, ათასობით ჰექტარი მოსავალი კი მთლიანად განადგურდა. ადგილობრივი მედიის ინფორმაციით 2010 წლის გაზაფხულზე და ზაფხულში სტიქია 567 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა, ხოლო 251 ამ დრომდე უგზოუკლოდაა დაკარგული. ოფიციალური მონაცემებით ზარალმა 3,800,000 დოლარს გადააჭარბა. უმსხვილესი ბრიტანული ტუროპერატორი გოლდთრეილი გაკოტრდა. ამ დღეებში მას 16,000 მგზავრი უნდა გადაეყვანა საბერძნეთისა და თურქეთის კურორტებზე. სამოქალაქო ავიაციის ინფორმაციით კომპანიამ რეისები რამდენიმე დღით ადრე შეაჩირა. ზოგიერთმა ტურისტმა ფრენის შეჩერების შესახებ აეროპორტში მისვლისას შეიტყო. გეთვიკის აეროპორტში ტურისტები უკმაყოფილებას გამოთქვამდნენ. საბერძნეთში და თურქეთში მყოფი ტურისტები კი უკან ბრიტანეთში ვეღარ ბრუნდებიან. კომპანიის ხელმძღვანელობა იმედ გაცხრებული ტურისტების დასაკმაყოფილებლად ალტერნატიული გზის პროვნას ცდილობს. ტურისტებს კუთვნილ თანხებს სადაზღვევო კომპანია აუნაზავლებს.